თემაზე გავაგრძელებთ ახლა საუბარს. ვლადიმერ ბორცვაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, შემოგვერთება. გთხოვთ ბატონო ვლადიმერ, პირველ რიგში მადლობა უნდა გითხრათ, რომ ხართ დღის ბოლოს ჩვენთან ერთად. საკმაოდ საინტერესო დღე იყო და პრინციპში მძიმეც, მაგრამ რაღაც სიახლეები გაჩნდა ამ საქმეში, რაც როგორც ოჯახისთვის, ასევე საზოგადოების დიდი ნაწილისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი მაგალითად, გაცემის დასაწყისში ბატონმა ზაზამ გადაუხადა თქვენს უწყებას, მადლობა, ყველა უწყებას, და ის ამბობს, რომ როგორც იქნა რაღაც გამოჩნდა, წინ შესაძლოა იყოს რაღაც გასაკეთებელი კიდევ და ამიმართულებით საქმე გაგრძელდეს, მაგრამ რაც მთავარია, ნება არსებობს და ეს ნება ჩანს შესაბამისი უწყებების მხრიდან. მოდით დავიწყოთ ბოლო 24 საათის განმავლობაში ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალით. რატომ დააკავეს კალანდია სააპელაციოს განაჩენამდე, განაჩენის შემდეგ და არა მანამდე? ანუ რა გადაწყვიტა გამოძიებისთვის მტკიცებულებების კუთხით რეალურად გუშინდელმა დღემ? კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. უშუალოდ სანამ თქვენ კითხვას უპასუხებდე, აუცილებელია გავიაროთ ის ისტორია, რომელიც დაიწყო 2017 წლის დეკემბრის თვიდან. ქრონოლოგიურად მივყვეთ ამ საქმის, ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ძირითადი საქმიდან და შემდგომ გამოყოფილი საქმის მიმდინარეობას. მას შემდგომ, რაც ეს ტრაგედია მოხდა და ეს საზარელი მკვლელობა იქნა ჩადენილი, ბუნებრივია დაიწყო გამოძიება და შეიკრიბა გარკვეული მტკიცებულებები, რის შემდგომაც კვლელობის ბრალდებით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული იქნა გიორგი ჯანაშია და გუგა ბარბაკაც. ამავდროულად წარიმართა შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები სხვადასხვა მიმართულებებით, ჩატარდა ათეულობით თუ ასეულობით საგამოძიებო მოქმედება და საბოლოო ჯამში სასამართლოში წარიმართა საქმე იმდაგვარად, რომ ბრალდების მხარე ედავებოდა ამ ორ ადამიანს განზრახ კვლელობის ჩადენას ჯგუფურად სარალიძესთან მიმართებაში და ასევე ცალკე ბარბაკაძეს დაბნაშულთან მიმართებაში. პირველი ინსტანციის სასამართლომ ამას იმიტომ ყვები და გასაგებენაზე მინდა რომ აღხსნა, რომ ჩვენმა მაყურებელმა გაიგოს თავიდან ბოლომდე. პირველი ინსტანციის სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და თქვა, რომ სარალიძესთან მიმართებაში გიორგი ჯანაშიამ ჩაიდინა მკვლელობის მცდელობა ყოველგვარი ჯგუფური მაკვალიფიცირებლის გარეშე, ხოლო ბარბაკაძე საერთოდ გამართდა სარალიძესთან მიმართებაში, წარდგენილ ბრალდებაში და მის მიმართ ბარბაკაძესთან მიმართებაში დადგა გამამტყუნებელი განაჩენი დადუნაშულთან, ლევან დადუნაშულთან მიმართებით. ანუ მივიღეთ რა პირველ ინსტანციის გადაწყვეტილებით? ის, რომ ჯგუფურობის მაკვალიფიცირებელი ფაქტიურად აღარ არსებობდა ამ მოცემულობაში. შესაბამისად, ვინაიდან ცალსახა იყო, რომ ეს დანაშაული ჩადენილი იყო ჯგუფურად ბრალდების მხარემ, ეს გადაწყვეტილება გაასაჩივრა ამ შემთხვევაში პროკურატურამ აპელაციაში და თქვა, რომ ეს დანაშაული ჩადენილი იყო ჯგუფურად და რა თქმა უნდა, პირველი წარდგენილი ბრალდებიდან გამომდინარე შეიტანა საჩივარი სააპელაციო სასამართლოში. ამავდროულად გაჩნდა გარკვეული კითხვის ნიშნები ჩატარებულ გამოძიებასთან დაკავშირებით და ასევე არსებობდა კითხვის ნიშნები, რომ ადგილი ჰქონდა მოწმეებზე ზემოქმედებას და შესაბამისად ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში დაიწყო გამოძიება ამ განაჩენის პირველ ინსტანციის სასამართლოს მიერ გამოცხადებული განაჩენის შემდგომ. რა თქმა უნდა, ის ეჭვი, რომ გარდასრული ბავშვების მოზარდების თანასკოლელები არ თანამშრომლობდნენ, ეს ვარაუდი ერთი სერიოზული პრობლემაა. რა თქმა უნდა, ამაში ცალსახად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ახალი გამოძიების ფარგლებშიც გარკვეულწილად პირველ ეტაპზე გარკვეული ეჭვები მეც გამაჩნდა პირადად და თავიდან ბოლომდე ვიყავი ამ საქმეში ჩართული. მეც დავწმუნდი და გარკვეულმა თანასკოლელებმა, ვინც უშუალოდ იქ იმყოფებოდა, რა თქმა უნდა, არ ითანამშრომლეს გამოძიებასთან. ეჭვები გამოჩნდათ, რომ არ თანამშრომლობდნენ. კი ბატონო, კი ბატონო. ამავდროულად აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ერთ-ერთი თანასკოლელი, რომელმაც თავდაპირველი გამოძიების ეტაპზე ჩვენება მიცა და თქვა, რომ დავინახე, რომ მიხეილ კალანდია როგორ ურტყამდა მუშს დავით სარალიძეს, სასამართლოში დაკითხვისას ესეც აღარ დაადასტურა და თქვა, რომ ეს გარემოება არ დაუნახავს ეს ადამიანი. რა თქმა უნდა, ჩვენ შემდგომ ახალი გამოძიების ფარგლებში მივეცი პასუხისგებაში და დღეს უკვე დამდგარია გამამტყუნებელი განაჩენი ცრუ ჩვენების მიცემისთვის. შემდგომ განვითარებულ მოვლენებს რომ მივყვეთ, ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში გავაგრძელეთ საგამოძიებო მოქმედებები, დავკითხეთ ყველა მოწმე, ვინც პირველი საქმის გამოძიების ფარგლებში იყო დაკითხული და ჩავატარეთ ასობით საგამოძიებო მოქმედება, ათობით ფარული საგამოძიებო მოქმედება. ასევე დავკითხეთ ისეთი მოწმეებს, ვინც
საერთოდ არ იყვნენ დაკითხული და ეს ცალსახად შემიძლია თქვა, რომ გარკვეულწილად გამოძიების შეცდომა არ იყო, იმიტომ რომ ეს ადამიანები იყვნენ ირიბი მოწმეები, ვინც საერთოდ შემთხვევის ადგილზე არ ყოფილა. იმიტომ რომ იმ დროისთვის იქ ძალიან ბევრი მოზარდი იმყოფებოდა, ქუჩაზე გამვლელი ძალიან ბევრი იყო და ბუნებრივია არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის შემცირებული, ანუ მოკლე ვადებიდან გამომდინარე გამოძიება ყველა ადამიანს ასობით ათასობით ადამიანს ვერ დაკითხა. თქვენც იცით ბუნებრივია კომისიას ჰქონდა შენიშვნები, რომ პირველივე ეტაპზე მაგალითად არ იყო ჩანაწერები ამოღებული შემთხვევის ადგილიდან და ასე შემდეგ. კი ბატონო. ბევრი მიმართულებით იყო, ხო? კი ბატონო. მასალები, რომელიც არ იქნა ამოღებული დასაცმელი სახლიდან და ასე შემდეგ. კი ბატონო. დავასრულებდა შენიშვნებზე და გარკვეულ ხარვეზებზე შემდგომ ისაუბრეთ. გამოძიების პროცესში, რა თქმა უნდა, ჩვენ დავკითხეთ გარკვეული მოწმეები, რომლებისგანაც მივიღეთ ახალი ინფორმაციები იმასთან დაკავშირებით, თუ რა საუბრები შედგა ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის შემთხვევის ადგილიდან მოშორებით მას შემდგომ, რაც ეს ფაქტი დასრულდა. ასევე მოვიპოვეთ დამატებითი მტკიცებულებები კალანდიასთან, მიხეილ კალანდიასთან მიმართებაში, თუ როგორ ახდენდა ის რკინის საგნის დემონსტრირებას და როგორ საუბრობდა, თუ როგორ ურტყამდა ამ საგანს გარდასრულ სარალიძეს. მანამ სანამ სააპელაციო სასამართლო გადაწყვეტილებას გამოიტანდა, ეს საგამოძიებო მოქმედებები გრძელდებოდა ინტენსიურად. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებამდეც ტარდებოდა საგამოძიებო მოქმედებები. მას შემდგომ, რაც სააპელაციო სასამართლო მიიღო ის გადაწყვეტილება, რაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და გავიმეორებ, რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული, სააპელაციო სასამართლომ ცალსახად თქვა, რომ გიორგი ჯანაშია არის მკვლელი, მაკვალიფიცირებელი, რა თქმა უნდა თქვა, რომ მან ჯგუფურად ჩაიდინა მკვლელობა და ამავდროულად ჯგუფის წევრი არ არის გუგა ბარბაკაძე. გუგა ბარბაკაძე მოკლა ლევან დადუნაშვილი და ჯანაშიასთან ერთად არ არის ეს ადამიანი სარალიძის მკვლელი. ამავდროულად იურიდიული ჩარჩო ცალსახად გაჩნდა, რომ ყვავდა ჯგუფის წევრი კიდევ ერთი დამატებითი პიროვნება. და რა თქმა უნდა, ავტომატურ რეჟიმში ჩვენ ქონდა დამატებითი მტკიცებულებები შეგროვებული მიხეილ კალანდიასთან მიმართებაში და განაჩენის გამოცხადების დღესვე. იმავწუთიერად რა წამს ჩვენ გავეცანით სააპელაციო სასამართლოს სარეზოლუციო ნაწილს, ავტომატურად კომუნიკაცია შედგა ჩვენსა და პროკურატურას შორის და პროკურატურის წარმომადგენლები თავიდან ბოლომდე ჩართული იყვნენ ყოველდღიურ რეჟიმში ახალი გამოძიების ფარგლებში. ავტომატურად ჩვენი აზრები ცალსახად დაემთხვა და ყოველგვარი ზედმეტი პოლემიკის გარეშე ჩვენც ამ შემთხვევაში საგამოძიებო უწყების წარმომადგენლები და პროკურატურის წარმომადგენლები შევჯერდით, რომ აუცილებელი იყო გვეშუამდგომლობა და შეგვეტანა შუამდგომლობა სასამართლოსთვის და გარკვეულწილად პირველი ეს ინიციატივა პროკურატურის მხრიდანაც წამოვიდა და მე მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო იმ პროკურორებს, ვინც ამ საქმეზე მუშაობენ და ხვალეზეგაც მოუწევთ მუშაობა. ბატონო ვლადიმირ, ავიღეთ განჩინება და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. კეთილი. მხოლოდ კალანდიაზე იყო ამ ბოლო პერიოდში, ანუ ვიდრე სააპელაციოს განჩენი დადგებოდა, ის სამუშაოები ინტენსიური თუ სხვა პირებთან? რა თქმა უნდა, ისი დადგენა მინდა ეხლა მე. ანუ გაიზარდება, შესაძლოა გაიზარდოს დაკავებულთა წრე უახლოეს მომავალში? რა მიმართულებით მიმდინარეობს ახლა მუშაობა? კი ბატონო, გიპასუხებთ ამ კითხვაზე. თქვენთვის ცნობილი იქნება, რა თქმა უნდა, რომ გამოყოფილ საქმეში მიხეილ კალანდია არ არის პირველი ბრალდებული. ჩვენ ამ გამოყოფილ საქმეში მიხეილ კალანდიას გარდა კიდევ მივეცით სამი პირი პასუხისგებაში და სამივე პირის მიმართ დამდგარია გამამტყუნებელი განაჩენი. მათ შორის ერთ-ერთი არის ის ადამიანი, ვინც იყო დავით სარალიძის თანასკოლელი, არითანამშრომლა გამოძიებას და სასამართლოს მიაწოდა ცრუ ინფორმაცია. ამ ადამიანის მიმართაც დამდგარია გამამტყუნებელი განაჩენი. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, სხვა მიმართულებითაც რა თქმა უნდა გამოძიება გრძელდება. დეტალებზე, კონკრეტულ მიმართულებებზე ამ შემთხვევაში ვთვლი, რომ არ იქნება მიზანჩეს შეწონილი ჩემი მხრიდან, რომ ვისაუბრო. თუ გამოიკვეთება კონკრეტული პირების, არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება ეს, რაიმე სახით, რაიმე ფორმით დანაშაულის ჩადენის ფაქტი და ჩვენ შევაგროვებთ მტკიცებულებებს და შევქმნით სამართლებრივ სტანდარტს დევნის დასაწყებად და ბრალდების წარსადგენად, რა თქმა უნდა ჩვენი რეაქცია იქნება ავტომატური და მყისიერი. კეთილი. აქვე ჩნდება ლოგიკური კითხვა. რატომ ვერ გამოიკვეთა კალანდიას ბრალეულობა გამოძიების პირველივე ეტაპზე და რატომ დასჭირდა ეს პერიოდი? სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს, მე ბუნებრივია პოლიტიკურ შეფასებებს თქვენთან არ მოვიყვან, მაგრამ პირდაპირ ვიტყვი, აქ მაინც
კეთება შემდეგი შინაარსის განცხადებები, რომ ეს შესაძლოა იყოს გულგრილობა ან ვინმეს მხრიდან ვინმეზე ხელის დაფარება. მესმის გასაგებია ეს კითხვა არაერთხელ მომისმენი, ანუ ადგილი ქონდა თუ არა გარკვეული მოხელეების მხრიდან გარკვეული დანაშაულის ჩადენის ფაქტებს. რაც შეეხება იმ კითხვას, თუ რატომ არ გამოიკვეთა მიხეილ კალანდია თავდაპირველ ეტაპზე. თქვენ რომ გაეცნოთ ამ სისხლის სამართლის საქმეს, გაგიკვირდებათ და პირველი ადამიანი, ვინც გამოძიებისთვის ღირებული ინფორმაცია, გამოძიებას ღირებული ინფორმაცია მიაწოდა, გარკვეულ წილად ყოველობის ჩადენის ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით იყო მიხეილ კალანდია. პირველ ეტაპზე. რაც შეეხება სამშეცვალა მერე ჩვენებები ესე. კი, რა თქმა უნდა, ანუ შემდგომ ამას ძალიან გრძელი განვითარება მოყვა, ამაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ, უბრალოდ დიდ დროს წაგართმევთ. ამის შემდგომ, რაც შეეხება საგამოძიებო ტაქტიკას და მეთოდიკას და გამოძიების სწორად წარმართვას, ზოგადად ვისაც გამომძიებლად უმუშავია, ვისაც სამართალდამცავ უწყებასში გარკვეული პრაქტიკა აქვს, ყველა გამომძიებელი, მათ შორის ყველა პროკურორი არის ინდივიდუალური, ასე როგორც ნებისმიერი პიროვნება და ყველა გარკვეული ტაქტიკით და მეთოდიკით წარმართავს გამოძიებას. ამ შემთხვევაში ჩვენ ახალი გამოძიების ფარგლებში ფაქტიურად გადავამოწმეთ, გარკვეულ წილად რევიზირება მოვახდინეთ წინა გამოძიების ფარგლებში ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების, მაგრამ მე ამ შემთხვევაში იმ საგამოძიებო მოქმედებებთან მიმართებაში შემიძლია თქვა ერთადერთი რაღაც. მოწმებს პირდაპირ ვეკითხებოდით, შენ ვინმე ხომ არ გითხრა, რომ ინფორმაცია არ გეთქვა, ან რაღაცის თქმისგან თავი შეგეკავებინა, ან დაგემუქრნენ და ასე შემდგომ, თქვენ თუ გაეცნობით ახალი გამოძიების მიმდინარეობას და დაკითხვის ოქმებს, ამ კითხვის პირდაპირ ნახავთ დაკითხვის ოქმებში. შესაბამისად, მსგავსი რამ არც ერთ მოწმეს ჩვენთვის არ დაუფიქსირებია. არ უთქვამს უბრალოდ, რომ დაემუქრნენ და ასე შემდგომ გარკვეული გამონაკლისების გარდა, რომელზეც შესაბამისი სამართლებრივი რეგულირება მოხდა. ანუ რა გამოდის, სარალიძეს თავის დროზე აწვდიდნენ არასწორ ინფორმაციას, იმიტომ ის ამბობდა, რომ ბავშვებს ნაწილს ყველას არ გულისხმობ, რომ ემუქრებოდნენ, რომ არ ეთქვათ სიმართლე, არ ეთქვათ ის, რაც ნახეს და რაც იცოდნენ. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მსგავს ფაქტებს თუ რა თქმა უნდა ადგილი ქონდა, მე ცალსახად ვერ ვიტყვი და ვერ გამოურიცხავ, რომ მსგავსი ფაქტი არ მომხდარა, იმიტომ რომ ფაქტიურად გამოვა რომ უნდა ვთქვა ყვილი, მაგრამ ახალი გამოძიების ფარგლებში როგორც წეგან აღნიშნე, გადავამოწმეთ საგამოძიებო მოქმედებებით წინა საგამოძიებო მოქმედებები ფაქტიურად ბრჭყალებში შეგვიძლია ასე ვთქვათ, მაგრამ მსგავსი ფაქტები არ გამოვლენ. თუ შესაძლო გადაცდომებს გარკვეულს რაღაცას ადგილი ქონდა, ამას რა თქმა უნდა ვერავინ ვერ გამორიცხავს და რაც შეეხება სამოხელეო კუთხით დანაშაულის გამოძიებას, ეს ცალსახად შინაგან საქმეთა სამინისტროს კომპეტენცია არ არის და ამაზე ჩემი მხრიდან კონკრეტული პოზიციის დაფიქსირება ცალსახად არ იქნება სწორი, იმიტომ რომ შესაძლებელია ჩემი პოზიცია გარკვეულწილად ცუდად აისახოს იმ ადამიანების გადაწყვეტილებაზე, ვინც ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ჩვენი საუბრის ბოლოს, ჩვენ ბუნებრივია თქვენ თუ შეგიძლიათ რომ ამ თემაზე ისაუბროთ, რა იყო ეს მთავარი დეტალი, რამაც ამ წელიწადზე ნახევრის თავზე აი ასეთი გარდატეხა მოახდინა ამ საკითხში. გეტყვით. თავარი დეტალი და ეჭვის გაჩენის ძირითადი საფუძველი იყო პირველი ინსტანციის სასამართლოში იმ ბრალდებულების ჩვენებები, რომლებიც განსაჯელი სკამზე იჯდნენ და მათ სასამართლოს განხილვის არც ერთ სტადიაზე, არც გამოძიების მიმდინარეობისას არ გამოუთქვამთ მოსაზრება, რომ მიხეილ კალანდია შესაძლებელია ყოფილიყო ერთ-ერთი თანამონაწილე. ერთ-ერთმა განსაჯელმა, ან ბრალდებულმა, რომელიც დღეს სასჯელს იხდის და მისჯილი აქვს შესაბამის სასჯელი, პირდაპირ თქვა დასკვნით ეტაპზე პირველ ინსტანციის სასამართლოში განხილვისას, რომ მე დავინახე, როგორ ურტყამდა კალანდია მუშს დავით სარალიძეს და მას სავარაუდოდ ხელში რაღაცა ეკავა. ეს იყო კიდევ ერთ-ერთი ინდიკატორი იმისა, რომ ჩვენ საფუძვლიანი ეჭვი გაგვჩენოდა და რა თქმა უნდა გამოძიების დაწყების ახალ საქმეზე და მიმდინარეობის პროცესში ჩვენ ეს ეჭვი ჰქონდა და ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვებობდით ყველა საგამოძიებო მოქმედების გზით, რათა მოგვეპოვებინა მტკიცებულებები მიხეილ კალანდიასთან მიმართებაში. რაც ფაქტიურად დაახლოებით ერთი წელი დაჭირდა ამას, მაგრამ ისიც კარგად ჰქონდა გასნობიერებული, რომ ემოციებზე დაყრდნობით და ნაჩქარევად ამ სისხლის სამართლის საქმეზე ჩვენ გადაწყვეტილება არ უნდა მიგო. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვლადიმერ, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობას. ეს არის ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული საქმე და რა თქმა უნდა დიდი პასუხისმგებლობა აკისრია, რომ ეს საქმე მივიდეს ბოლომდე ხელისუფლებას. წარმატებები. ვლადიმერ ბორცვაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო პირდაპირ ეთერში და გაცემაში